ეს არის AllSafe coin-ის ვებსაიტი. AllSafe coin-ი არის proof of stake და masternode coin-ი. ეს ნიშნავს mining-ს აპარატურის გარეშე. ეს არის mining-ის საფულეზე გაყენებული თანხიდან გამომდინარე. რაც უფრო დიდია საფულეზე გაყენებული თანხა, მით უფრო დიდია ჯილდო, რომელსაც შენ იღებ. ანუ ამ mining-ისთვის შენ არ გჭირდება ძლიერი კომპიუტერი ან ASIC-ი, შენ უბრალოდ უნდა გადმოიწერო საფულე, დადო ამ საფულეზე ეს coin-ი და ეს შენი საფულე შეუერთდება blockchain-ის ქსელს და გადაიქცევა მაინერად და მით უფრო დიდი სიმძლავრე ექნება შენ საფულეს, რაც უფრო მეტი ფული იდება ამ საფულეზე. აი ესეთი ალგორითმი არის, ალგორითმი მუშაობს არა აპარატურის მუშაობიდან გამომდინარე, არამედ საფულეს დადებული თანხიდან გამომდინარე. აქვს გახსნილი ტრანზაქციები block explorer-ით შეგვიძლია ვნახოთ ნებისმიერი ტრანზაქცია, ყველაფერი გახსნილი არის, კოდიც გახსნილი აქვს, ეს არის ძლიერი საზოგადოების მქონე coin-ი. თავიდან არ იყო კარგი აქტიურობა coin-ის ადმინისტრაციიდან, ამდენჯერმე გაგხსნეს, შემდეგ გამოაცხადეს განცხადებები გააკეთეს, რაღაცებს გააკეთებდნენ, შეცვლიდნენ, შემდეგ ისევ გაგხსნენ და ბოლოს გამწარდა საზოგადოება ხალხი და ხელში ჩაიგდეს ეს coin-ი. მას შემდეგ ზრუნავენ ამ coin-ზე და ეს საზოგადოება ძალიან კარგად ზრუნავს ამ coin-ზე. ამის შემდეგ არის ეს coin-ი community driven coin-ი, ანუ გადაიქცა ეს coin-ი უკვე ძლიერ საზოგადოებიან coin-ად. ეს არის ადვილად easy exchangeable არის, ადვილად შეგვიძლია რომ ვიყიდოთ ეს სხვადასხვა კრიპტოვალუტაში, bitcoin-ში, litecoin-ში, dogecoin-ში, ethereum-ში. აქ არის ბირჟების რიცხვი, ბირჟები, რომლებიც შეგვიძლია ვიყიდოთ ეს coin-ი, აი Nova Exchange-ზე, რამდენ რაღაცაში შეგვიძლია ვიყიდოთ bitcoin-ში, litecoin-ში, ethereum-ში, doge-ში, ES2-ში, moon coin-ში, ხო? აქ livecoin-ში, bitcoin-ში და USD-ში და დანარჩენში bitcoin-ში არის ვაჭრობა. აქ არის საფულე, ეს არის Windows-ის საფულე, Linux-ის საფულე, block explorer-ი, აქ უბრალოდ საფულის მისამართს ჩაუგდებ და გადმოგვიგდებს ამ საფულეზე რა ფულებმა გაიარეს. ფასი coin-ის და ლინკები ყავთ ძალიან ძლიერი საზოგადოება Discord-ში და ნებისმიერ დროს დაგვეხმარებიან 24 საათი მუშაობენ ჩვენს დასახმარებლად და დაგვეხმარებიან პრობლემის გარეშე, როგორ გადმოვწეროთ საფულე, სად არის ეს coin-ი, სად შეიძლება ვიყიდოთ masternode, როგორ დავაინსტალიროთ და ასე შემდეგ ყველაფერში დაგვეხმარებიან. მოდით ახლა ჩვენ ვნახოთ ეს კიდევ ერთხელ coin-ის სპეციფიკაცია. აი ეგრე არის სპეციფიკაციები და უკეთესად დავათვალიეროთ ეს masternode რას ნიშნავს და ეს უაპარატურო mining-ი რა არის. აი coin-ის სპეციფიკაციებში წერია აი ესეთი რაღაცა, რომ 40% proof of stake და 60% masternode. აი proof of stake არის ეს უაპარატურო mining-ის გამარტივებული ფორმა და ეს არის ცოტათი დანასტროიკებული უაპარატურო mining. ეს არის უბრალო უაპარატურო mining. რა განსხვავება? აი proof of stake-ის დროს ჩვენ ვიღებთ ბლოკების, ახალი ბლოკები რო იქნება, უიყოფა ორ ნაწილად და აი ამ სისტემაზე 40% მიდის, ამ სისტემაზე 60% მიდის. აი proof of stake-ზე მიდის 40%. ეს რას ნიშნავს? ანუ როგორ უნდა გავაკეთოთ proof of stake-ი და რა არის ეს? ეს არის უაპარატურო mining-ი, აღოდ უფრო მარტივი ფორმა არის. ვიწერთ საფულეს, აი ეს საფულის ლინკი რო იყო, ვიწერთ საფულეს და ამ საფულეზე ვდებთ აი ამ coin-ებს. და ჩვენ ვიღებთ ჯილდოს. ანუ რაც უფრო მეტია საფულეზე გაყენებული თანხა, მით უფრო მეტია ჯილდოც. გაყენებული თანხა პრობლემა არ არის, ნებისმიერ დროს შეგიძლია გაყიდო proof of stake-იც და ესეც და ესეც. თავის ჯილდოიანად და ეს კარგი იმიტომ არის, რომ ადვილი არის ამ ბიზნესში შემოსვლა და გასვლაც ადვილია და აქედან გამომდინარე ფულის დაკარგვის რისკები მცირდება ძალიან, უკვე შენზეა დამოკიდებული. შენ მთლიანად დაკონტროლებ აქ ყველაფერს. რო იყიდო რა დავუშვით აპარატურა, იმის გაყიდვა შეიძლება მერე გაგიჭირდეს. და აქ ადვილი არის შესვლა და გამოსვლა.
უბრალოდ ფსიქოლოგიური მომენტი არის ის, რომ კოინის ფასი დავარდნას როცა იწყებს, ნაკლებ ფასში აღარ გინდა გაყიდვა და გონიო რომ მე აიწევს და ელუდები და მიყვები იმას რა. შენ თვითონ როცა მოგინდება მაშინ გაყიდი თუ გადაწყვეტილებას მიიღებ. აი ეს არის proof of stake-ის ჯილდო, რომელიც არის 40% და რომელიც უბრალოდ საფულის გადმოიწევ დადებამ საფულეზე ამ კოინებს და თავისით მრავლდებიან. ოღონდ ეს საფულე 24 საათი ჩართული უნდა კონდეს და სინქრონიზირება უნდა გააკეთოს, ამას ჭირდება ხან 1 დღე, ხან 5 საათი, ხან 2 საათი და სინქრონიზირებას რო გააკეთებს, მერე გამოგიგდებს მის სამართს და ამის სამართს გააგზავნი ამ კოინებს ბირჟიდან და всё. უკვე დაიწყო შენ საფულეზე გამრავლებას. აი ეს არის master node, აქცუალურად უფრო მეტი ჯილდო არის და აი ამისი ჯილდო არის აი ახლა შეგვიძლია 35% თუ 37% დაახლოებით, ანუ ეს არის წლიური რაოდენობა პროცენტების. ამისი თუ დავუშვათ 37-38%, დავუშვათ დაახლოებით 40% არის ამისი წლიური, ხო ამას დაახლოებით იქნება 30% რა, აი ესე გამოდის. ამას პროცენტულ მაჩვენებელს უკეთესად ვნახავთ, უბრალოდ ახლა ჯერ ამაზე ვილაპარაკებ. აი ამ სისტემისთვის საჭირო არის და გადმოწერა უნდა საფულე, მაგრამ შემდეგ უნდა დაინსტალირო აი master node-ის პროგრამები, ძალიან ბევრი პროგრამა უნდა დაინსტალირო და იყიდო უნდა რაღაც პაკეტი, რაოდენობა არის, თლიან რაღაც რაოდენობა უნდა იყიდო კოინების და ამის შემდეგ აქვს უკვე საშუალება რომ ეს master node გააკეთო. ანუ ამას აქვს ორი სიძნელე. პირველი რომ რაღაც პაკეტის კოინები უნდა იყიდო და მეორე პროგრამები უნდა დააყენო. ხშირად აკეთებენ ისე, რომ ერთ სახლის კომპიუტერზე გადმოწერენ საფულეს, ამ საფულეზე დაყრიან კოინებს და შემდეგ ინტერნეტში იყიდიან რაღაც $10 თვეში, $10 VPS სერვერზე დააყენებენ აი ამ პროგრამებს და შეერთებენ ამ საფულეს და ამ ინტერნეტ სერვერს ერთმანეთთან და ის ინტერნეტში როგორც ძრავი ისე მუშაობს, ის უერთდება ბლოკჩეინის ქსელს და ეუბნება რომ ამ საფულეზე აქვს გაყიდული თანხა და აქედან გამომდინარე ბლოკები უნდა შეიქმნას და ეს თავის ბლოკებს გიგზავნის შენ საფულეზე. ანუ ინტერნეტ სერვერს ანასტროიკებ, გუნდოლობ ფართობს თვეში $10-თან $5, იქ აყენებ ყველა პროგრამას და იმ ინტერნეტ სერვერს უკვე შენ საფულესთან აერთებ და უკვე ეს შენი საფულე და ინტერნეტ სერვერი ერთად მუშაობენ, ოღონდ შენ ფული გაქვს შენ საფულეზე და ჯილდოსაც შენ საფულეზე იღებ. ესეთი გავრცელებული ფორმა არის. ზედაპირულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჭირდება პროგრამების ინსტალაცია და რთული ინსტალაცია და რაღაც პაკეტის ყიდვა. აი ეს არის უკვე master node ჯილდო, რომელიც არის აი უკვე 60% იმ რევარდის და master node-ზე ჩვენ შეგვიძლია დავითვალოთ არის დაახლოებით 40%. ანუ ეს იქნება დაახლოებით 30% წლიური და ეს 40% წლიური გაყიდული თანხიდან გამომდინარე. აქ არის white paper თეთრი ქაღალდი და აი აქ არის როადმაპი, ნორმალური როადმაპი აქვს. ეხლა ჩვენ გადავიდეთ აი აქ კიდევ ერთხელ დავათვალიეროთ კოინის სპეციფიკაცია. ეს არის market master node capcom. სოთაშორის ცოტათი მომეწონა საიტი. აქ არის full აი ეს პაკეტი, რასაც ვიძახი, ეს არის 15000 AllSafe კოინი, რომელიც ღირს $460 და გვაძლევს წლიურ 36%. აი რო თქვი დაახლოებით 40%, აი 36 წლიურ 36%-ს გვაძლევს ჩვენი გაყიდული თანხიდან გამომდინარე. ეხლა ჩვენ ჩამოვიდეთ ქვევით. ეს რას მოგცემდა? ერთი ცალი პაკეტი რო გვეყიდა, თვეში გვექნებოდა აი ამ მომენტში $13. თვეში გვექნებოდა $13 ერთი master node პაკეტიდან გამომდინარე, რომელიც ღირს $460. ჩამოვიდეთ ქვევით და აი ვნახოთ price, ანუ კოინის ფასი, რომელიც იწევს ზევით, აი, ძალიან კარგი გრაფიკია ფასის. ჩვენ აქ გვაქვს კიდევ ROI გრაფიკი. აი ეს ROI არის, აი ეს ზუსტად ეს, აი ეს 36%, ანუ წლიური პროცენტული მაჩვენებელი, რომელთაც მრავლდება ეს ჩვენი გაყიდული თანხა. აი ეს აი თავიდან ყველა კოინის გრაფიკი იწევს ხოლმე ROI-ს, ანუ ROI არის ეს პროცენტული მაჩვენებელი და აი ბოლოს მივიტანთ 36% არის.
აი უკვე ვაკეს აკეთებს და ესეც კარგი გრაფიკი არის. ეხლა კიდევ ჩვენ უნდა ვნახოთ აი daily volume, ანუ დღიური ბრუნვა, როგორ თანხატრიალებს ყოველ დღე ამ კოინში. შეიძლება კოინს ხოდეს კარგი მარკეტ კაპიტალიზაცია, მაგრამ დღიური ბრუნვა თუ არ აქვს, ის ნელ-ნელა მოკვდება. დღიური ბრუნვა არის ყველაზე კარგი რაღაცა, ის გაჩვენებს ამ წუთას არის თუ არა ბიზნესი, ადამიანები, ხალხი კოინით დაინტერესებული. გამოდის რომ არის, აი აქ ვარდნობის გარეშე მოდიოდა, აქ უკვე დაიწყო ვარდნა, მაგრამ ზევითაც იწევს ხოლმე. აწევა ქონდა $5,000, $3,000 და აი აქ ახლა უკვე $3,700. ნუ daily volume-იც, ანუ დღიური ბრუნვაც კარგი არის. ეხლა აქედან გადავიდეთ ჩვენ უნდა CoinGecko-ზე. ეს არის ძალიან კარგი საიტი კოინების გრაფიკების დასათვალიერებლად. აი აქ არის AllSafe კოინი, ოპა. აქ რაღაც ლინკები არის, Twitter-ში აქვს, Telegram-ის გრუპაც აქვს, მაგრამ Discord-ი არის ყველაზე უფრო ძლიერი და Bitcoin Talk-იც არის, ეს Bitcoin-ზე სალაპარაკო საიტი არის. კრიპტოვალუტებზე. მოდი ახლა ჩვენ ვნახოთ აი ამის გრაფიკი და როგორი კარგი გრაფიკი აქვს, აი როგორი იწევს ზევით, დამაჯერებელი ზრდა აქვს და აი ეს არის დღიური ბრუნვა, daily volume, ანუ ეს ძალიან კარგი არის, აქტიურობა არის გაზრდილი, ჩვენ ვხედავთ რომ აქტიურობა გაზრდილი არის და ეს არის ძალიან კარგი. ჩვენ შეგვიძლია ახლა ვნახოთ 30 დღიანი გრაფიკი, აი წვეტები რო არის პატარა, აი ესეც დავათვალიეროთ. აი ეს წვეტები არის, მაგრამ თან იზრდება ზევით, აქ იყო 5,000, აქ იყო აი $100, $30, აი ძალიან პატარა $25 ხო დღიური ბრუნვა. აი აქ იყო 3,000 რაღაცა, 3,900 და აქ უკვე მეგონი უფრო 4,000, აი $5,000 არის აქ რა. კარგი აქტიურობა მაღალი არის და თან იზრდება. კოინის ფასიც იზრდება. აქ ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ დიდი რაოდენობა exchange-ების, ანუ ბირჟების, რომელზეც შეგვიძლია ვიყიდოთ ეს კოინი და აი ხედავთ რომ თქვით რომ ბევრ კრიპტოში შეგვიძლია ვიყიდოთ, მეთქი რომ თქვი, აი GEO კოინი აქვს, აი Doge კოინშიც ახლა ვერა, მაგრამ საერთოდ არის Doge კოინშიც შეგვიძლია ვიყიდოთ ეს კოინი, ანუ ის არის რა ქვია. პლუსია ის, როცა სხვა კოინებში შეგვიძლია იყიდო. შეგვიძლია ახლა კიდევ ბოლოს რაც დაგვრჩა, ეს არის მარკეტ კაპიტალიზაცია. დღიურ ბრუნვაზე ვილაპარაკეთ, აი მოცემული მომენტში არის $4,700 დღიური ბრუნვა. აი ამ დღეს არის ბრუნვა კოინის $4,700. არის მარკეტ კაპიტალიზაცია, მთლიანად რა ფული არის დაბანდებული ამ კოინში და მარკეტ კაპიტალიზაცია არის ამ კოინის 242,000. კარგი ციფრი არის, ესეთი პატარა კოინისთვის კარგი ციფრი არის. საშუალო მარკეტ კაპიტალიზაცია არის. საშუალოზე ცოტათი უკეთესიც კი, ანუ მარკეტ კაპიტალიზაცია ეს უკვე კარგი ციფრი არის. ეს კარგი არის. აი ჩვენ ახლა დავთვალიერეთ AllSafe კოინი, დაგვეთვალიერებინა Discord-ის ჯგუფი, ყავთ ძალიან ძლიერი Discord-ის ჯგუფი, ამათ აქვთ კიდევაც აი 1000 AllSafe კოინის მფლობელების კლუბი და რაღაც ბონუსებს აძლევენ, არის airdrop-ების ოთახები, ანუ ჩუქნიან ამ კოინებს და ესეთი ის არის რა ქვია, საინტერესო საზოგადოება არის და ისინი გვეხმარებიან ნებისმიერი პრობლემაში დაგვეხმარებიან. ეს იქნება სად გადმოვიწეროთ საფულე, როგორ ვიყიდოთ ამ კოინთან დაკავშირებული ნებისმიერი კითხვა, აქ შეგვიძლია დავსვათ და ეგრევე დაგვეხმარებიან. Support-ი არის რა, ასე ვთქვათ და თან ძალიან დიდი საზოგადოება არის. შეგვიძლია ვნახოთ აი რამდენი რაოდენობის განცხადებები აქვს აკეთებული, ძალიან ბევრი არის, ეს კიდევ არის ზევით. დიდი რაოდენობა არის. აქ არის სხვადასხვა ოთახები, აი აქ არის ბევრი დიდი რაოდენობა ოთახების, სხვადასხვა ისინი არის, ბოტების ოთახებიც არის ინგლისური ოთახი, სალაპარაკო არის, სხვადასხვა ენების ოთახი, რუსული ოთახებიც არის და ეგრე airdrop-ის ის არის, რა ქვია. ჯგუფიც და მოკლედ ძალიან დიდი და ძლიერი საზოგადოება არის და ძალიან საინტერესო ჯგუფი აქვს Discord-ში. გარდა ამისა, კიდევ არის პულები, სადაც შეგვიძლია
დავამაინინგოთ, აი საფულე რო არ გადმოვწეროთ და არ ვიწვალოთ, ეს პულები არის BTC pop პული. სად არის ახლა? აი ეგერ არის BTC pop პული. აქ არის AllSafe coin-ი და კიდევ არის მეორე Snowd pool-ზეც არის. აი ეგერ არის AllSafe coin-ი და აქ ამას აქვს faucet-იც და შეგვიძლია დავრეგისტრიროთ და faucet-ზე ცოტა გვაჩუქებენ ამ AllSafe coin-ებს. ცოტა რო გქონდეს რა და სიწყცის და მე არ ვიყიდით ან რაღაც. თავისი faucet-იც აქვს ამ pools. კიდევ არის Snowd-ზე, Snowd-ის pool-ზე არის AllSafe coin-ები და ეს ცოტა დიდი პული არის, ცოტა რთული ინტერფეისი აქვს, მაგრამ არა უშავს. აი ეგერ არის, აქაც არის AllSafe coin-ი. აი ეგერ უწერია კიდევაც ROI 36%. აი ჩვენ ვნახეთ ახლა უკვე ყველაფერი AllSafe coin-ზე, სპეციფიკაციაც ვნახეთ. ეს არის masternode და proof stake coin-ი, შეგვიძლია გამოწეროთ საფულე დავყაროთ coin-ები და proof stake-ი ვარდი გვიქნება დაახლოებით 30% წლიური, შეგვიძლია აი ეს პირდაპირ masternode პროგრამები დამაინსტალიროთ და მთლიანი პაკეტი ვიყიდოთ და გვექნება ჩვენ ამ დროს დაახლოებით 40%, ცოტა ნაკლები, 37-36% წლიური და შეგვიძლია აი პულებზეც გავაკეთოთ, აი პულებზე არის ყველაფერი დაინსტალირებული, ჩვენ უბრალოდ დავყოლეთ ჩვენ coin-ებს, ისინი გაგვიმრავლებენ და პატარა კომისია მიაქვთ. პულებზეც ვილაპარაკეთ. ეს არის საინტერესო coin-ი, ძლიერი საზოგადოებით, საინტერესო ისტორიით. მადლობა ყველას და წარმატებები ყველას.